გამარჯობა ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე გადავიღებ Roblox-ს. იმედია მოგეწონებათ. ახლანდელი დაწყილი მაქვს, აი იქ დავიწყე ეს Roblox-ის თამაში და მოდი დავიწყოთ. წინა ვიდეოში დღეს ვითამაშებთ ჩემ ძმასთან ერთად Roblox-ს და წინა ვიდეო საკმაოდ 2 ლაიქზე ავიდა რა. ცოტა ლაიქზე ავიდა და ეს ვიდეო ზუსტად რა გვინდა რომ ავიდეს 8 ლაიქზე და თუ ავა გადავიღებთ Roblox-ის შემდეგ ეპიზოდს და Minecraft-ის ეპიზოდებიც გვინდა რომ გამოვუშვათ და ასევე ვეცდებით რომ Roblox-ში უფრო მეტი ვიდეო გადავიღოთ და შემდეგი ვიდეო ალბათ Minecraft-ზე იქნება. მეგობრებო, Minecraft-ის გადარჩენა hardcore-ში, რა თქმა უნდა გადავარჩებით ჯერ 5 დღე ერთ ვიდეოში, მერე მეორეში 10 დღე უკვე და всё და შემდეგ უფრო მეტ ვიდეოს შევთავაზებთ Minecraft-ზე და ასევე Roblox-ზეც. დღეს ახლა ჩვენ ცოტას გავივლით აი ამას და გამოვა 10 წუთიანი ვიდეო იქნება. 10 წუთიანი, ხო რა და 10 წუთიანი ვიდეო. მოკლედ ესე იგი დავიწყოთ. მეგობრებო, ასე ვარ დაგავიწყდეთ, ჯერ 0 გამომწერი ყავს. მე გითხარით, მეგონი პირველ ეპიზოდში, რომ ჯერ გამომწერი არ მინდა თქო შემდეგ ეპიზოდებში თუ მომიმეტებ თქო, რადგან ეს ჩვენ გვაქვს ასევე ერთი არხი, რომელსაც ქვია Snake Game, რომელიც ტელეფონში გვაქვს, ეს კომპიუტერში გვაქვს ეს არხი შექმნილი და შეგიძლიათ გადახვიდეთ და გამოიწეროთ ის არხიც, იმიტომ რომ იქაც 0 გამომწერი ყავს და 0 არა, იქ ერთი გამომწერი. სწორედ რა ერთი გამომწერი გვყავს. მეგობრებო, შემდეგ და აქ გვიდევს ერთი ვიდეო, რომელიც იყო Minecraft-ზე მაისის დასაწყისში გადავიხედეთ თუ არ ვცდებით. მეგობრებო, ასევე გეტყვით, რომ ტატომ გამოუშვა რაღაც ტატოს ვინც უყურებს 1000 გამომწერი ყავს, ულოცავ და კიდევ ასევე მან გადაიღო საშინელი რაღაცა თამაში და მეც გადავიღებ ასეთ ვიდეოს, თუ მე ავალ 10 გამომწერზე და ამ ვიდეოს ექნება 8 ლაიქი. რა ესეთი მე ისაწესები. დაქტოვებდი, ხელი არ შეიშალა. გიორგი ტელევიზორს არ აუწიო ხმა, თორე ეს ვიდეო შეიშლება და ვაიშენ დღეს კი. ოიც. მეგობრებო, ამაზე მე ბევრს წვალობ. ჩემი მშობლები, რა ვიცი, სხვა ოთახში გავუშვი, რომ ხმა არ შემოვიდეს, აი, რამდენს წვალობ, იცით? ამ ვიდეოს ჯერ მონტაჟიც უნდა, მაგრამ მე არ ვიცი ჯერ ამ აქ მონტაჟი და ეს კიბეები ნერვებს რომ იშლის. მოდი ავალ აქა. ესე. მეგობრებო, ასევე მე თუ გინდათ დამიმეგობრდით რაღაცა მაწერია რაღაც დებილური სახელი ეს ტატოს არხის ლინკი ლინკი რა აღწერაში რაფერი იქნება, მე აღწერას ვერ ვაკეთებ. არ ვიცი როგორ აღწერა და თუ მასწავლეთ ტატოს გვია და უნდა შეწერეთ ტატო ჰარდკორი და იქ არის პირველი ეპიზოდი. ხო და აუცილებლად ახალებული არის და ხელები არ გაშლილი და აწერია Minecraft hardcore პირველი ეპიზოდი, სოფელი პოეტი როგორ აწერია. ხო და გამოუწერეთ არხი ძალიან გთხოვთ. არხი გამოვიდეს წლის ბოლომდე 10,000 გამომწერამდე, იმიტომ რომ მართლა ღირსი არის ეს ბავშვი, რომ გამოუწეროთ არხი და ვიძიძნობთ თუ გამოწერილი გაქვთ. სულ ვისაც არ ყავთ. სხვას უყარებთ თქვენ მეგობრებს, ვისაც არ გამოწერიათ არხი და ახლები არიან და გამოიწერო თუ ტატონა ასევე ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს, სადაც თუ ვიტყვით და თუ სად გაქრა Games ნემსი. ამას დავდებთ ამ ვიდეოს აუცილებლად და ასევე დიახ, მეგობრებო. იოსებ Games-ის არხი, გიო Special Gamers არხი და ჯიო ზახიდის არხი. გამოიწერეთ ეს 4 არხი. მანამდე ტატოც ვთქვი და თუ გამოიწერთ ამ ოთხივეს არხს, ძალიან კარგი იქნება, რომ უნდათ მართლაც მხარდაჭერა და თუ გამოუწერთ არხს, მეტ კონტენტს გთავაზებთ. შემოვთავაზებთ ჩვენს და ისინიც რა. საინტერესო მეტ საინტერესო ვიდეოებს. რომელი ავირჩიო? სწორია. სწორია. ვახ. ენა Roblox-ში თლა სპეცი არ ყოფილ ვარ, მაგრამ ეგ რა უშავს? ვა ცოტა გავაფრინე, მაგრამ ეგ არაფერი. ეს ერთი, ეს ორი. ეს მეგობრებო მეორე ვიდეოა და ეს იქნება კაი. გადავიღებ 10 წუთიან ვიდეოს. თუ გინდათ ამაზე დიდხნიანი ვიდეოები რა რაღაც დებილური ვიდეოები არ გამოვუშვა, მაშინ დალაიქეთ და ჩემი ტვინის ნერვების თამაშის მოშლა გამიუქმდება და აღარ მექნება ნერვები მოშლილი და ძალიან გთხოვთ გამომიწერეთ არხით ორე. აი თქვენ დღეს შემოგადგებით და მერე ძალით გამოგაწერიებთ. აი მეგობრებო, ხო თქვი ნერვები მეშლება თქო. აი კომენტარებში გაჩქუნდა დავწერო კომენტარებში ნერვები. აჰა, ნერვები. ნერვები არ ყოფნის. ნერვები. კი რო დავწერე მეც რო. მაგარი. ო! ძალიან თო ის ჩეკპოინტი. ეს ქრება მეგობრებო, ქრება. აქ როგორ უნდა გადავიდი? ალბათ ესე. აი ესე. ეს სკინი მიყენია ამნაირი. ჩახედებთ და ისე ჩემ გამოჩავარდით თქვენი. არ იყო, მოდი ჯობია რომ გადავიდეთ და მეგობრებო, please donate ის ვინმაც არ იცით, გადადით, მაგარი თამაშია, Robux-ებს გიდონატებენ და თუ გაქვთ Robux-ი ვიღაცას დაუდონატეთ, თორე ეს კი მოიშლებათ ნერვები რა. იმედია დაუდონატებთ და რამდენი წუთია რაც ვიღებ ვიდეოს? 6 წუთი, 4 წუთი გადავიღებ მეგობრებო ვიდეოს, 4 წუთი დარჩა, უნდა გადავიღო 4 წუთი ვიდეო და ეს ვიდეო დამთავრდება აქ. ბევრს აღარ ვილაპარაკებ, განვაგრძობ თამაშს. ეს. არ ჩავარდი თუ რას გავაფრე. რა? აი ეს ნერვების მოშლელი. რუკა ხო იცით ისედაც. გიორგი, რას მნუკინებ თუ რაღაც გაჩუნდი რა? ტყულა აფუჭო ვიდეოს, ამიტომ ჯობია რომ გაჩუნდე. მეგობრებო, წური კომენტარი არა, მეგონი კომენტარები არ მაქვს გახსნილი, მაგრამ ისე შევძე თუ იტყვით რამეს თქვენ დღეს. არ ესე ვერ ნახავ, მაგრამ უბრალოდ თუ ერთხელაც გნახეთ და თუ მითხარით რამე ცუდი სიტყვა შეშტე რომ მაგის გამო ხვდებით დაგბლოკავთ. მოდი გავაგრძელოთ თამაშს. მე მყავს კეთილი ადამიანები ყველაზე მეტად. როგორიცა მეგობრებო, კეთილი ადამიანები და ასევე მეგობრებო, ნიკათი იმჯერ ვუყოვნ 5000 გამწერზე ძალიან გთხოვთ ავიყვანოთ ყველაზე მეტად მიყვარს მაგი თუ ვერ და ძალიან გთხოვთ ავიყვანოთ თორე მაგი ჩემი მეორე ნერვების მოშლა იქნება თუ არა აიყვანთ და თუ აიყვანთ მეგობრებო აიყვანთ 5000 გამწერზე და ჰანგრიმენებს გასწრებიებთ დიდ მადლობას გადაგიხდით და იმედია ნიკათი იმჯი გადმოხდეთ მადლობას. ნიკათი იმჯი მე რატომ უნდა გადამიხადოს მადლობა პირიქით მე უნდა გადავხადო მადლობა რომ ის რა ამდენი ხანი უყურებთ ეს კარგ ვიდეოებს დებდა რა. მოდი აქეთ გადავხდეთ ახლა და სად ვარ მე 50 stage-ს ეს სულა 50 პროჯექტი არა რა 50 პროჯექტი რომელია აქ მე კაი 51 აქ სულ ნახი მაქვს ეს და რამდენჯერ ნერვები მომშლია ეგ თქვენ იცით, მაგრამ მე სხვა რუკაზე შევედი. მეგობრებო, 2 წუთში დამთავრდება ვიდეო და ვინმაც არ იცის როგორ უნდა ვითამაშოთ, აი ესე და ახლოდან რო არ ვითამაშოთ, დააჭირეთ ორივე მაუსის კლიკს და პირდაპირ გექნებათ თქვენი ეს პირდაპირ ითამაშებთ, მაგრამ თუ გავუშვებთ, ვეღარ ვითამაშებთ და მე ესე ვთამაშობ მეგობრებო და ხელი მეგობრებო ძალიან მტკივა. როგორც მაგალითად რამეს ვჭერ, ისე მტკივა მე, მაგრამ ეს უფრო გახალისებულია. მე ასე ვარ მეგობრებო 9 წლის ბავშვი, როგორც ტატო და ტატო, კარგი ჩემზე უფროსია რა. ალბათ 1/4 კლასში იქნება ან მესამეში რა. ზუსტად მე ახლა დავსწრებით არ ვიცი, მაგრამ იმედია ტატო როდესღაც შეხვდები, როდესღაც. და ვნახავ და ვეტყვი, რომ hello, hi. Როგორ ხარ, რამდენი წელი ხარ, რომელ კლასში ხარ, ესე.